ლარიანი ვაუჩერები სტიქი დაზარალებულებს. საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებამ ივლისში გურჯაანის მუნიციპალიტეტში მომხდარი სტიქიური უბედურების დროს დაზარალებული მოსახლეობისთვის დახმარების გაცემა დაიწყო. ვაუჩერით მოქალაქეებს ქსელურ მაღაზიებში კვების პროდუქტების შეძენა შეუძლიათ. Საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება გურჯაანში არიგებს დახმარებას იმ ადამიანებზე, ვინც სტიქიის შედეგად დაზარალდნენ, მიიღეს კონკრეტული ზარალი, შეფასდა მათი სიტუაცია და დადგინდა, რომ ამ ადამიანებს აქვთ მიღებული სტიქიის შედეგად ზარალი. შესაბამისად, საქართველოს წითელი ჯვარი ადგილობრივ მერიასთან ერთად შეუდგინეთ სიები და უწევთ კონკრეტულ დახმარებას. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან დროული იყო, რომ დამეხმარნენ. Დიდი მადლობა. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, დიდი დახმარება. 350 ლარი ამ გაჭირვებაში და ამ პრობლემებში დიდი შენაძენია ყველასთვის. Და მადლობელი ვარ, რა თქმა უნდა, წითელი ჯვრის. Მეტი გაეკეთებინოს. Ძალიან ესაჭიროება ჩვენნაირ ახალგაზრდა თუ მოხუც ადამიანებს და ვთხოვთ, ყოველთვის ყოფილიყოს ესეთი ბედნიერება ჩვენისანა, ცოტა ზოგი მოხუცი და ზოგი ინვალიდი ადამიანი.